საგამოძიებო სამსახურის მიერ გამოვლენილი და აღკვეთილია მიმდინარე წლის ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური ფინანსური დანაშაული. გაშიფრულია ჯგუფი, რომლებმაც საქართველოს ტერიტორიაზე შემოიტანეს 22 მილიონი ლარის ღირებულების სხვადასხვა სახის პროდუქცია, ხოლო იმპორტის დროს თავი აარიდეს გადასახადებს, რითაც სახელმწიფო ბიუჯეტმა იზარალა 4 მილიონი ლარით. ასევე ჩვენი სამსახური აგრძელებს აქტიურ საგამოძიებო მოქმედებებს, რათა მოხდეს დანაშაულებრივი ჯგუფის სხვა წევრების იდენტიფიცირება.